Agarishakris Karhnis tanamshom lebi akcias ahamushavi agara martaven akcias monatsilebi Tbilisis mimartulebi tmsvlelobasats oben da mtavrobis administratsiastan sheigribebian. Agarishakris Karhnis tanamshom lebi agarishakris ahamushavebasa da problemis gadaqvatas sakartvelos chartvit itkhoven. Solidarobis nishnad akcias monatsileebs sakartvelos probkavshirebi da misi tsevri organizatsiebis sheuertdnen. Akcias monatsilebi karkhanashi randomime tvianis samushao protsesis shechelebas aprotesteben. Karkhana მუშაობა ნოემბრის დასაწყისში შეწყვიტა. ქარხნის თანამშრომლები აცხადებენ, რომ ქვეყანაში შემოდის დაბალხარისხიანი უცხოური პროდუქცია და დაბალი ფასის გამო აგარის შაქარი კონკურენციას შემოტანილ შაქარს ვერ უწევს. აქციის მონაწილეები პრობლემის მოგვარებაში სახელმწიფოს ჩართულობასა და პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ. კომპანიაში 491 ადამიანი იყო დასაქმებული, მათი უმრავლესობა კი ადგილობრივია. Შემოდის მილიონობით ტონა შაქარი, საღდება. Შემოდის დღგ-სა და გადასახადების გარეშე. Არ შეიძლება სირეცი შემოვიდეს ისე, რომ დღგ არ გადავიხადოთ, ჩვეულებრივად ვიმუშაოთ და მერე იქნება მოგება და აღარც ინვესტორი გააჩერებს. Აღარ ჩვენ ვიქნებით დაზარალებული, რომ ეს მეორადი შაქარი ვჭამოთ. Და აღარც ასეთი აქციები აღარ მოეწყობა. Ხო შეიძლება ის, რომ თავრობაში გადაწყდეს, რაღაცა პარლამენტმა გაიტანოს თავის პლენარულ სხდომაზე და ეს საკითხი ერთი და იგივე დროს ასე გაჩერებულები არ ვიყვეთ. ხო შეიძლება? 20-ში იქნება შეხვედრა დამსაქმებელთა და ხელისუფლების წარმომადგენლების შორის, თუმცა ხალხის განწყობა ასეთი, რომ 50 დღის განმავლობაში, როდესაც 24 საათიან სამუშაო გრაფიკში, ესა და 24 საათიან რეჟიმში ეს ადამიანები პროტესტს გამოთქვამდნენ, დღედაღამ ქართლის ათენებდნენ. კაცვილი არავის საერთოდ ხელისუფლების წარმომადგენელი 1 საათით არ გამოუნახავს დრო და ერთი ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებიათ ამ ხალხის ბედზე და შესაბამისად ხალხი იმდენად განაწყენებულია, რომ გადაწყვეტილება მიიღეს ფეხით განაგზონ მსვლელობა კანცელარიისკენ და 20-ში გადაწყვეტილება შეხვდებიან ან ავტობანზე, ან კანცელარიასთან.